გამარჯობა, ეს არის განცემა გვერდიდან, მე ვარ დავით კალანდია. მეგობრებო, არის ერთი საერთაშორისო ანალიტიკოსი, პროფესორი ვალერი სალავეი. მისი სახელი უკვე კონსპიროლოგიის სიმბოლო გახდა. ის რუსი პოლიტოლოგი, ისტორიკოსი, პუბლიცისტი, საზოგადო მოღვაწეა, ისტორიულ მეცნიერებათა დოქტორიცაა. 12 წელი მგიმოში მუშაობდა, დიახ, იმ მგიმოში, რომელიც ლიაკა ხოშტარიამ და გრიგოლ ვაშაძემ წარმატებით დაამთავრეს და რომელიც ავენებს რომ დაუჯეროთ, იყო და არის კგბ-სა და ახლა უკვე ფსბ-ს აგენტების სამჭედლო. მოკლედ, ეს პროფესორი სალავეი ძალიან პოპულარულია თავისი ექსტრავაგანტური პროგნოზებით. მან თავი იმით გამოიჩინა, რომ უკვე რამდენჯერმე მოკლა პუტინი. უბრალოდ თვითონ კი არა მოკლა. უბრალოდ გვაუწყა, რომ პუტინი დიდი ხანია გარდაცვლილია, ინახება მაცივარში და მის სანაცვლოდ კი პუტინის ორეული, ხან სამეული, ხან ოთხეული გვევლინება. რატომ ინახება მაცივარში? იმიტომ რომ როდესაც მართველი პლუტოკრატია მოილაპარაკებდა თუ ვინ გახდებოდა რუსეთის ახალი პრეზიდენტი, მაშინ მსოფლიოს გამოუცხადებდნენ, რომ პუტინი წუხელ გარდაიცვალა, გამოიღებდნენ მის ცხედარს მაცივრიდან, გაალღობდნენ და ტაშპანდურით მავზოლეუმში შეიტანდნენ. არ გეგონოთ, რომ ეს ახლა ჩემი ავადმყოფური ფანტაზიებია. მე სიკვდილის თემაზე ხუმრობა არ მიყვარს. ამას დიდად პატივცემული პროფესორი სალავეი ამბობდა. ხო და 2016 წლიდან პროფესორი სალავეი გვპირდებოდა, რომ პუტინის მართლობა დღე-დღეზე დასრულდებოდა და მეც გაფაციცებული ველოდებოდი ამ სანატრელ ამბავს, სანამ არ მივხვდი, რომ ტიპი მხიარულად უბერავს. მიუხედავად მისი სიაბანდობებისა, ყურადღებიანი მსმენელი მას დღესაც ყავს. მისი სჯერად მის სიტყვებს უბის წიგნაკებში იწერენ და ზოგჯერ იმოწმებენ კიდევაც მას. აი პროფესორმა სალავეიმ ასე თქვა, ხომ მაგარია. ვალერი სალავეი რაც თავი მახსოვს, სულ სხვადასხვა პოლიტიკურ პროგნოზებს იძლეოდა, რომელთაგან გონი არც ერთი არ გამართლებულა. მაგალითად, 2019 წელს გვარწმუნებდა, რომ დიდი ომი უკრაინასა და რუსეთს შორის სრულიად წარმოუდგენელია და ამას ისე დამაჯერებლად ლაპარაკობდა, რომ მეც მასთან ერთად ვამბობდი რა ომი, რის ომი. ისე კი 2019 წელს სალავეის გარეშეც ჩემთვის წარმოუდგენელი იყო, რომ რუსეთი და უკრაინა როდესმე ფართო მასშტაბურ ომს, აი ნამდვილ ომს ტანკებით, თვითმფრინავებით, ბომბებით, არტილერიით, ჯარისკაცებითა და ტყვეებით დაიწყებდა. ამიტომ, როდესაც პროფესორ სალავეი სავარაუდო ომზე სიცილით იწყებდა ლაპარაკს, მეც ავყვებოდი ხოლმე იმ სიცილში. თურმე რას ამბობ? ომი დაიწყო თანაც როგორი მასშტაბური ომი, რომელსაც ბოლო არ უჩანს. კარგი, ომის დაწყებაზე შეიძლება შეცდე ან არ შეცდე, მაგრამ აი მაცივარმა და მასში მობინადრე პუტინმა კი უკვე ყველა ზღვარს გადააჭარბა. ასეთი აშკარა ტყუილის თქვა ხომ გინდა, როდესაც გაირკვა, რომ ეს ამბავი სალავეის ავადმყოფური ფანტაზიის ნაყოფი ყოფილა, მეგონა რომ წესითა და რიგით დარცხვენელი პროფესორის საინფორმაციო ეთერებიდან უკვალოდ უნდა გამქრალიყო, მაგრამ ის არ გაქრა და დღესაც გამოდის და დღესაც გვაბოლებს, თუმცა მე მას აღარ უსმენ. ვეღარც მოусმენ, რადგან როგორც თქვა კოზმა პრუტკოვმა, ერთხელ რომ მოგატყუებს, იმას მე აღარ დაეჯერებაო და თუ არ დაეჯერება, რაზე მოусმენო, ხომ ასეა. მოსასმენი მის გარდა კიდევ ბევრია, ისეთი, რომელიც ტყუილში ჯერ არ გამომიჭერია. სალავეის შემთხვევა კომიკურია, იმიტომ რომ სალავეი ხალხის ბედს არ წყვეტს, მაგრამ ჩემი აზრით გაცილებით უფრო მძიმე სიტუაციაა, როდესაც ქვეყნის მთავარი პოლიტიკური ფიგურა გატყუებს, თანაც მხოლოდ შენ კი არა, ყველას რომ ატყუებს. სულ ადრე მეგონა რომ ასეთი რანგის ადამიანები არ იტყუებიან. ხომ წარმოგიდგენიათ რა გულუბრყვილო ვიყავი. პირველად ასეთი გულაცრუება დამემართა, როდესაც ჩემთვის წარმოუდგენელი რამ მოხდა. ამერიკის პრეზიდენტმა ბილ კლინტონმა საჯაროდ რომ მოიტყუა, თანაც თუ არ ვცდები, ხელი ბიბლიას დაადო და დაიფიცა, რომ მას არავითარი ადიულტერი თეთრი სახლის სტაჟორ ქალთან არ ჰქონია. მაშინ ეს ამბავი მეხივით გავარდა. ამერიკის პრეზიდენტმა
რომელსაც ჩვენ ყოფილი საბჭოთა კავშირელები წმინდანად აღვიქვამდით, თქვა ტყუილი. დღევანდელი მახსოვსის ამბავი. მაშინ ვიფიქრე, რომ ალბათ კლინტონი თვითონ დააყრიდა ფარხმავს და სადმე უდაბნოში გადაიხვეწებოდა, არავის რომ აღარ ენახა. მაგრამ არა, შერჩა ხახვივით. იმის მერე კი პოლიტიკოსების და საჯარო პიროვნებების ტყუილს მეტნაკლებად მივეჩვიე. რატომ გამახსენდა დღეს ეს სალავეი? არ ვიცი, უბრალოდ ისე ინფორმაციისთვის. ალბათ მინდოდა მორიგ ჯერზე მეთქვა, რომ მეგობრებო, ფხიზლად უნდა ვიყო და არავის დაუჯეროთ გარდა საკუთარ სინდისსა და მშობლებს. ეს იყო გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია.